Richard White's თქმით, შეერთებული შტატების საქართველოსთან თანამშრომლობა და ზოგადად ამერიკის საგარეო პოლიტიკა დიდწილად არის დამოკიდებული 8 ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებზე. მისი თქმით, თეთრი სახლის შემდეგი ადმინისტრაცია საქართველოს თავდაცვითი შეიარაღების გაძლიერებაში უნდა დაეხმაროს და ასევე უნდა განიხილოს ნატოს სარდლობით შავი ზღვის თავდაცვითი ერთეულის შექმნა. I think that's a correct. ახლო მომავალში ნატოს გაფართოება მოსალოდნელი არ არის. რუსეთისა და დასავლეთ ევროპის პოლიტიკის გათვალისწინებით ნაკლებია იმის ალბათობა, რომ ნატოს წევრი ქვეყნები შეთანხმდებიან საქართველოს ალიანსში სრულუფლებიან გაწევრიანებაზე. ამ მოცემულობის მიუხედავად არსებობს საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის ორმხრივი თანამშრომლობის შესაძლებლობები. შეერთებული შტატების პარტნიორობა ქვეყნების უმრავლესობასთან არის ორმხრივი და არა მრავალმხრივი. ასე რომ უსაფრთხოების სფეროს გასაძლიერებლად იქნება ეს ტერორიზმთან ბრძოლა, ბირთვული გაურცელებლობა თუ რეგიონული უსაფრთხოება. მნიშვნელოვანია საქართველოს კონდეს ორმხრივი პარტნიორობა შეერთებულ შტატებთან თუ ევროპის ქვეყნებთან. შეერთებული შტატების და საქართველოს 20 წლიან პარტნიორობაზე ისაუბრა ჯორჯ ვაშინგტონის უნივერსიტეტის პროფესორმა, ევრაზიის საკითხების მკვლევარმა კორი ველტმაც. მისი თქმით, საქართველოს და ამერიკას საერთო ღირებულებები აერთიანებთ და ერთ-ერთი ასეთი საერთო ღირებულება დემოკრატიის მხარდაჭერაა. შეერთებულ შტატებს საქართველოსთან მრავალწლიანი და მჭიდრო თანამშრომლობა აკავშირებს. ეს თანამშრომლობა უფრო მყარია ვიდრე ამერიკის კავშირები რეგიონის ბევრ სხვა ქვეყანასთან. ჩემი აზრით, ამ ღრმა თანამშრომლობის საფუძველი ჩვენს მიერ გააზრებულ საერთო ღირებულებებშია. ამერიკას საქართველოსთან სტრატეგიული თანამშრომლობა ჰქონდა ედვარდ შევარდნაძის, მიხეილ სააკაშვილისა და ქართული ოცნების მთავრობებთან. ამერიკისგან საქართველოს მიმართ დახმარებამ 1993 წლიდან 2010 წლამდე 3.4 მილიარდი აშშ დოლარი შეადგინა. ფინანსური დახმარება საქართველოს მიმართ ძალიან მნიშვნელოვანია. სტრატეგიული თანამშრომლობა ადმინისტრაციების ცვლილების მიუხედავად ვაშინგტონსა და საქართველოში გრძელდება. საქართველოსთან მჭიდრო კავშირებს და ურთიერთობას მხარს უჭერენ როგორც დემოკრატები, ასევე რესპუბლიკელები. უსაფრთხოების სფეროში საქართველო ამერიკის თანამშრომლობაზე მომზადებული ანგარიშის ავტორი რიჩარდ ვაიცი იზიარებს შეხედულებას, რომ ნატოს წევრობა საქართველოს რუსეთის აგრესიისგან დაიცავდა, თუმცა ვაიცი იქვე დასძენს, რომ საქართველოს უსაფრთხოების გასაძლიერებლად ალიანსის წევრობა ერთადერთი გზა არ არის. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.